მოლოდინები მქონდა, მაგრამ აბა ეხლა რაღა მოლოდინი მაქვს. ამათთან არაფერი არ გადის, არაფერი არ აღის, არაფერი. ამათ გინდა ელა ესენი არ არის ხალხი არ არიან. ბებიისა და შვილიშვილის მთავარი შეხვედრის ადგილი ახლა თბილისის საქალაქო სასამართლოა. ეთერ მჭედლიშვილი 21 წლის მათეს მხოლოდ სასამართლო პროცესებზე ხედავს, თუმცა დღევანდელი შეხვედრა ხანმოკლე აღმოჩნდა. ახალგაზრდის პროცესი 20 წუთსაც არ გაგრძელებულა. მათედევიძემ თქვა, რომ დუმილის უფლებას იყენებს. დაცვის მხარე კი ბრალდების საპასუხოდ განმარტავს, რომ პროევროპული აქციის მონაწილე თავდაცვის მიზნით მოქმედებდა პოლიციელების მხრიდან მოსალოდნელი საფრთხის ასარიდებლად. ედავებიან სისხლის სამართლის კოდექსის 353 მუხლის პრიმა მუხლით, ეს არის პოლიციელებზე ძალადობა, თითქოს მათედევიძემ სამ პოლიციელს მიაყენა ფიზიკური დაზიანებები. თავდაცვის მიზნით მოქმედებდა დიახ და პროვოცირებული იქნა პოლიციელების მიერ მისი ეს ქმედება. წარმოდგენილი გვაქვს მტკიცებულებები, მოწმეთა ჩვენებები, რომლებიც ესწრებოდნენ მათედევიძის დაკავებას. მათედევიძის მიერ თავდასხმა გამოხატული იყო ჯოხის დარტყმაში. ამ შემთხვევაში ორ პოლიციელს აღენიშნება დაზიანება, ერთ შემთხვევაში სახის მიდამოში, მეორე შემთხვევაში ექსპლორაცია ხრის მიდამოში, მესამე პოლიციას არ აღენიშნებოდა დაზიანება, თუმცა ის გამარტავდა, რომ მოქმედების შედეგად განიცადა ფიზიკური ტკივილი. დღეს სხდომათა დარბაზის კარები დაუხურეს საფრანგეთის ელჩის პირველ მრჩეველს, რომელიც სასამართლოში მათედევიძის პროცესზე დასასწრებად მივიდა. დარბაზში დიპლომატის ადგილი არ გამოიძებნა და იძულებული გახდა პროცესის მიმდინარეობისთვის თვალი ფანჯრიდან ედევნებინა. გარეთ მათეს მისი მუსიკალური ბენდის წევრები და მეგობრები გულშემატკივრობდნენ. ახალგაზრდის მხარდამჭერები რეჟიმის პატიმრების გათავისუფლების მოთხოვნით წინააღმდეგობას არ წყვეტენ. ცირკია ის რაც ამ კედლებში ხდება და უბრალოდ ყველა ინსტიტუცია რომელიც უნდა ემსახურებოდა სამართალს ამ ქვეყანაში და უნდა იყოს მხარს უჭერდეს მოქალაქის თავისუფლებას და სამართლიანობის უზენაესობას არის უბრალოდ ერთი რაღაცა რეჟიმის დაცვაში და ერთი რეჟიმის მფარველობაში. აქ ატარებენ ყველაზე პატარა დარბაზებში ამ სხდომებს, რომ ვერც მეგობრებმა ვერ დაინახოს მათე ამ 10 წუთით მაინც და ვერც ოჯახის წევრებმა. აი გაუგონარი ამბავია მართლა რაც ხდება ხოლმე აქ შეშვებაზე და გამოშვებაზე ამ ადამიანების ფანჯარაშიც კი არ ახედებენ მეგობრებს და ოჯახის წევრებს. სასამართლოზე აღარ ვისაუბრებ, არის ჩვეულებრივად აი წარმოუდგენელი ცირკსაც ვერ დავერქვან, ტყუილის ბუდე არის. დღეს მოსამართლე ლელა კალიჩენკომ პატიმრობაში დატოვა გურამ ხუტაშვილი და დანიელ მუმლაძე. ახალგაზრდებს პროევროპულ დემონსტრაციაზე ვიდეო სამეთვალყურეო კამერების დაზიანებას ედავებიან. დაკავებულები ბრალს აღიარებენ. დაცვის მხარე პატიმრობის გირაოთი შეცვლას მოითხოვდა, მაგრამ მოსამართლემ სტანდარტულად მხოლოდ პროკურატურის არგუმენტები გაიზიარა. დანიელ მუმლაძე დაბადებული პირი 2001 წელს მის ცხოვრების განმავლობაში არ ყოფილა საქართველოს ადმინისტრაციულ საზღვრებს გარეთ. ყავს 3 წლამდე მცირეწლოვანი შვილი, კაცი მუშაობდა მიმტანად და მიქონდა სახლში ქირის და 3 წლის ბავშვის აღზრდის ფული. ის ფაქტი, რომ ეს ადამიანი სადღაც ახლა ფარულად, მალულად და უკანონოდ გავა ქვეყნიდან და დაემალება სასჯელს, სადაც საპროცესო შეთანხმების გაფორმებას ითხოვს და ხალხის და საზოგადოების დახმარებით სრულად ანაზღაურებს არის სიგიჟე. არის შეცდომა, არ არის სწორი ნაბიჯი, არ არის რაღაცა ესეთი ნაბიჯები გადადგმული, რომელიც თუნდაც ადამიანებს მისცემს იმის мотиваციას, რომ თვითონ მეორე მხრიდან კიდევ სიხისტე არ დაუმატონ ამას. მხოლოდ 10 წუთს გაგრძელდა აგვისტოს ორმის მონაწილისა და თავდაცვის ძალების ყოფილი თანამშრომლის ანატოლი გიგაურის სასამართლო პროცესი. მათედევიძის მსგავსად მასაც პოლიციელზე თავდასხმას ედავებიან. დაცვის მხარეს აქვს შესაბამისი მტკიცებულება, სადაც ჩანს, რომ გიგაურს თავდაპირველად პოლიციელი ესხმის თავს. ის კი აუცილებელი მოგერიების ფარგლებში მოქმედებს. ომის ვეტერანი თავს დამნაშავე და არ სცნობს. პროცესები სისხლის სამართლის საქმეებზე თებერვალში განახლდება.